დავით დაბეჭვი ის ახალგაზრდა და წელი საკონტროლო და წელი საკონტროლო 3-4 ჯგუფი და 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 როგორ შეიძლება ესე იგი იქიდან გადმოსდეს და წელი შეკენა და მომცა მით უხატავდა რო წავედი საჩი და ნახე ეს მაგის და წელი არა არის საერთოდ ინჩი ლიჩი არის ეს პირველი ნიშანი მეპიო ეს მეორე დავახი კინა რა მაგას ინ თავზე გავლანძღე გემრიელო და არ გამომიდა არ წელი ანუ და წელი როცა ადამიანი 8 თვი არ დაის და თუ ბიარს და ვერქი არის ის თუ 20-ზე დაწეს მე ვიცი რა მეთოდებით და დაუწერო სამი მე ვიცი ნუ ჩემი მეთოდი ხახვა ან გავიშიფრები ანუ ვარ თქვენი წელი მომხევად ჩემი მოთხოვნაში მე საბოლოოდ დავგურგვინებ მოგიყვანოთ ბავშვობაში რა დავაკეთე და ჩაიკეცებით ვინ არიცად ხელდაია მოყვა ეხლა მოძრავ ახლა ხელოქიდან არიე ჩემი და გისვენეთ იქ თელიზატო ყოველთვის ცენტრში ყუნდა ბაბუას ბინა და ზემოთ იყო კლუბი ბაბუა იყო გოსტვაში კაიერებს და მეგობრები მოვიდნენ ცისკნა ვარ როგორც ეხლა მახსოვს იტალიური ჟაკეტი მაცვია ის იტალიური ეს არა ეს რაც არის იტალიური საკაი კარმაშკები ბაბუა თუ მინდა ბაბუები უნდა შემოიდო ნუ წამოვიდი ესეთი ვარ დახრი ესია ალა მაგალი ტიპი ნაკიარა ანუ შეიძლება ვიცით როგორ არის ცი აი ბიჭსა გაიმი დიქალებინა და ზერ გაიმი არის თეიქი ხო გაიმი და პატარა ქალაქი ახალ ქალაქი მომშობელი ხალხი ყოველთვის მაგრა ზო ბავი აქტა და ნაკა იქი ძალიან ცივი ზამთარი ზაფხულში დინო და ეს ტიპი ხო და უბედურება რაღაცა და აი საერთო ты ხო დაწე ხო და კაპიკებს უშულებია კაპიკები უფრო ხო და რა მოქვს 32-ი კაპიცი. აი ეს ბარბარისები არის. დააკოზე პური აქვს. აი კეთამოდა. დაგიჩის ვიყავი და ამიტომ. ხურდა რომ მოწოდა აი ბარბარისები. ჩაი წაჭარო. ჩავდი ჯიბეში. წავედი თამაში. ბიჭი თან თამაშობდი ძირითადად. მოდი რა მოrcholo. კიდე მომიტანიო. აი როგორც აქედა, აი მუსორკამდე. წავედი მოხედი აქ, ეს და ყოველთვის ვიცოდი რომ მამაჩი ყოველთვის დაძლევა თავს. ამიტომ ექვსის შემდეგ უკვე ვიცოდი თავის ამ გარეშე. და ეს 16 დოლარი გაკეთე. ესე გადავდე ჯიბეში. ამის ეს ცარიელი ბოთლები მივეცი, ამის საფასური მივეცი. ბარბარისები ავიღე და დაუდე მაგიდაზე. აი მეთქი 16 კაპიკის ბარბარისები უკან მომეცი მეთქი შევა ახლა მომ ამან გიკაო ჩუმად მომცა ეს ყველაფერი და მოდი და მივეც მოგოს და წავედი თამაში მეორე დღეს ექვსი შანსი შემდეგ მოდი სიმ როგორი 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 თემი ხალხი შეიძლება პარკოს ანუ ნაკალად გას და ყველასე უნდა ვაი აბაბეკას თმისელმა შუშულა რა გამიკეთა ბარბარისები უკვე დამიბრუნდა დამიბრუნდა ეს ის ფული რომელიც არ მივეციო აბა რა იგონა მეთქი მაგას რომ მაგი მეთქი მე მომატყუილებს რო ხურდა უხრია მეთქი და მე ბავს გამაცურებს და 16 დედა ჩემი მას არის და სწვენოდა მამა ჩემი შვიდი ჰა და ამან რო შემაცურა გაიგე ეს შაშანდება ე ბიჭი ხარ ეს ისტორია მომყრები ფული რო დავარდება როგორ უნდა აიღო მაღაზიაში დავიმოდები სულოდესაც გავო აი ეგრე არა მე ამიღია მე უთხარი პატარა რო მიყე ფეხი უნდა დააგებინო ხარ ამ თულს რომ მე მომიგო შე ვერ მომატყურე და უნდა იდგე ესე რო და მე რომ დაიღო რომ გოშრა ნუ ბიჭი უკეთესია დამელაპარაკო მომატყურე გამიყვანე და დაგიწე დამიწერია ქოიალა მოსულა და უთხრობს ხალხო მაგარია რა თუი არა მაქვს 40 და არ მომიდა ნუ კარგად იცი დამიწერე თუ რა შუბეს ვერ მეტყვიო ო იცისება ნუ მაგარი რა არის ნუ ეს ისეთი დამეწერე ნუ ის დაუწერე დაუწერე ნუ მაწყობო ეგრე არ უნდა იყო ფული დაიკოზა ჯერ მეტი უნდა დაარდა ხო ვიღაცა იღებს და უბრუნებს არა ვერ მომაწყობო ბავშვებიდან მოყვება, ნუ ქართველებთან აბანაკოთ ისე, სა მაგარი ბიჭები
ჩემი მოსკოვში სწავლობ როცა იგი мама ბიზნესი აქვს და დიდი იყო ძალიან ჭირდებოდა მაგრამ ხმელა იაჭი დედა წამოიყვანეს მოქალაქეობა აქვს მამას და ბიჭებს წამოიყვანეს ბიჭებს აღმარა დედა გამოგზავნეს უკან და გადაიხადა საფული სანამ წავიდნენ აი იმენა რომ გამოგზავნეს იგი სანამ დედა შეიძლება ფული და ტოლა მეთქი გაკოტინეს რუსულად მასთან იყო რუსულში დიდმა თქვა ჩემ გულმოწამა მე თვითონ კედიტიპი ვარ. შემოდრიალდა. ჯიმიდან ამოიღო ფული, გადათვალა, შემოდრიალდა და 10 ლარი მოიქცა. რვაზდის ბიჭო. რო არ მენახა დასა ფული. ეს იყო საკაიო. ეს იყო საკაიო, იმედა ჩემებული რა. ხოჩა რა. თეატრული ბინარია, იმედები, ფული. კი. აი მე თვითონ რო განცი. შემოდრიალდა, ანუ იყო დასაფული, გადათვალა და 10 ლარი მოიქცა. თუ წერდა, პრადაიმო მაბილნი, რაღაც მიხოვებულ ვარკეთში იყო. ზედაკუისუმ, იპა, აი მე და გამოაგრე როჟესუდე, და მის უკეთ ხარ ჩამიშვები. ხო იცი, ვარ აიძულა, რომ ჩემს მიერ ცუდად იქნება მეთქი ესენი. ძალიან ფრთხილად იყო, რომ წერს განცხადებას მობილურს ხილის და ისე თამაშ-თამაში გააკონტროლე, რომ ბიჭებმა არ წაართო მე ხარი. თამაშ-თამაში მე არ გამთქვა, იმიტომ რომ 8 წლის ბიჭია, ხო? მე ხო ბანკი როგორ გახდები? მოსკოვში რომ მოვალ და იყვიან მოხუცი ქალბატონი მარგარიტა მოვიდა, ზურია შემოიტრიალა. მე ხი შეგაკეთა. შემოიტრიალა და თავა ფული და მომცა 1 ათი. რო არ მენახა რა დასტარტხებში. ჩემებულია ეგ რა. ეს მომეწონა საკაიო რა. 8 წლის ბიჭი. ამ ეს საკაიო მინახავდა რა? შო, ვაგდილა. მოწო. არა, ტვინი, არა, ტვინუშკა. შემდეგ,